სამინისტროს ში დანაშაულის პრევენციისა და ინოვაციური პროგრამების ცენტრსა და სოციალურ მუშაკთა ასოციაციას შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ხელმომწერი მხარეები ყოფილი მსჯავრდებულების რესოციალიზაცია რეაბილიტაციასთან დაკავშირებით ითანამშრომლებენ. სოციალური მუშაკები ზოგადად აქტიურად უნდა იყვნენ ჩართულები დანაშაულის პრევენციის მიმართულებით. ჩვენ მრავალმხრივი წვლილი შეტანა შეგვიძლია. სოციალური მუშაკები აფასებენ ყოფილი მსჯავრდებულების საჭიროებებს, შესაძლებლობებს, გარემოში არსებულ რესურსებს, ახდენენ მათი სოციალური უფლებების ადვოკატობას და ეხმარებიან საზოგადოებასა და ყოფილ მსჯავრდებულებს გაწყვეტილი კავშირების აღდგენაში. დღევანდელი დღე არის მნიშვნელოვანი არამხოლოდ იმიტომ, რომ გაფორმდა მემორანდუმი პარტნიორობას და თანამშრომლობას შორის, არამედ იმიტომ, რომ ესე თქვა ხაზი გაესვა სოციალური მუშაკის უპირატეს როლს რესოციალიზაცია რეაბილიტაციის პროცესის წარმართვაში.